وينوستان ერთად ხილის წარმოებისა და ექსპორტის თვალსაზრისით წამყვანი სასოფლო სამეურნეო პროდუქტია. საქართველოსთვის ბოლო წლების განმავლობაში სექტორი მნიშვნელოვნად გაიზარდა. თუმცა ადგილობრივი მწარმოებლები და ექსპერტები მიიჩნევენ, რომ არსებობს როგორც წარმოების ზრდის, ისე ხარისხის გაუმჯობესების პოტენციალი. რამაც შესაძლოა საქართველოს ამ სექტორში მოწინავე პოზიცია დაუმკვიდროს. აქვს თუ არა ქვეყანას რეალური პერსპექტივა ამ ამბიციური მიზნის მისაღწევად, რა არის სექტორის ძირითადი გამოწვევები და როგორ უნდა მოხდეს ზრდის პოტენციალის გამოყენება. تامر غازدلياني გვერდება პირდაპირ ეთერში. საფო, პირველ რიგში გეტყვით, რომ გასული წელი თხილის ბიზნესისთვის საკმაოდ რთული და გამოწვევებით სავსე აღმოჩნდა. ფერმერებმა ვერ მოახდინეს დროულად ყველა საჭირო აგროღონისძიების ჩატარება, მაგალითად დროულად ვერ შეიწამლა თხილის ხეები, რასაც ხელი უამინდობამ შეუწყო. საბოლოოდ კი ყველა ფერმა გავლენა იქონია როგორც თხილის რაოდენობაზე, ასევე ხარისხზე. შესაბამისად ამან აგრეთვე გავლენა იქონია თხილის ექსპორტზეც. მაგალითად თუ 2021 წელს თხილი იყო ერთ-ერთი ტოპ პროდუქტი საექსპორტო კალათაში, 2022 წელს ის უკვე პრაქტიკულად გაქრა ტოპ პროდუქტებიდან. ასევე მაყურებელს ვეტყვი, რომ 2021 წელს საქართველო იყო მსოფლიო ექსპორტიორობის ტოპ 5-ეულში. ამ ეტაპზე კი წარმოების უმეტესი ნაწილი ძირითადად ევროპულ ბაზარზე გადის დაახლოებით 65%, ხოლო 20% დსთ-ს ქვეყნებში. ვისაც საუბარია ექსპორტზე და სადია რაც უფრო მეტი შემოსავალს მიიღებს, სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი და ამოცანა პირველ რიგში ფერმერების და რა თქმა უნდა ექსპორტიორების. ჩვენ თანამშრომლობთ ექსპორტიორთა ასოციაციასთან, ქარხნებთან, ცხადია გადამამუშავებელ საწარმოებთან და სწორედ ამ საქმეში მნიშვნელოვანია რაოდენობასთან ერთად ჩვენ ვიმუშაოთ უმაღლეს ხარისხის მიღებაზე. სწორედ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყოველთვის განაპირობებს სხვადია ხარისხი შემოსავალს და მაღალფას, რომელიც მისაღებია ფერმერებისთვის და სწორედ ჩვენ განსაკუთრებულად მიმდინარე წელს ვაპირებთ და ვმუშაობთ ფერმერებთან იმ მიმართულებით, რომ სწორება და მიზანი, ასე ვთქვათ, კონდეს უმაღლესი პრემიუმ ხარისხზე. კვლევითმა ორგანიზაცია ISET-მა გამოაქვეყნა სექტორის მიმოხილვა, სადაც ნათქვამია, რომ თხილის წარმოებას მთავრობა მნიშვნელოვნად უჭერს მხარს, რაც გამოხატულია არაერთ სტრატეგიულ დოკუმენტში და სხვადასხვა მხარდასაჭერ პროგრამებში. კვლევაში ასევე საუბარია სექტორში არსებულ ხარვეზებზე, რაც უკავშირდება ძირითადად სარწყავ სისტემებს, მუშახელის დეფიციტს და შენახვის პირობებს. ასევე კვლევა შეიცავს სარეკომენდაციო ნაწილსაც, სადაც საუბარია იმაზე, რომ ქართველმა მწარმოებელმა აქცენტი უნდა გააკეთონ პროდუქციის ხარისხზე და არა რაოდენობაზე. ასევე კვლევაში საუბარია ბაზრების დივერსიფიკაციაზე, აზიისა და ახლო აღმოსავლეთის ბაზრებზე. ყველაზე დაბალი არის, ესე ვთქვათ, ქართული თხილის ფასი და ფაქტიურად ამ შემთხვევაში ტოპ ქვეყანას თურქეთთან შედარებით, ესე ვთქვათ, ორჯერ ნაკლები ღირს ქართული თხილი. ამას განაპირობებს, ანუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც განაპირობებს ფასთა შორის ასეთ დიდ სხვაობას, არის სწორედ ქართული თხილის ხარისხი. რაც თავის მხრივ, ესე რომ ვთქვა, წარმოებასთან დაკავშირებულ გამოწვევებს უკავშირდება. ანუ პირველ რიგში აქ უნდა აღინიშნოს თავშად შემნახველი და სასაწყობე მეურნეობები, ისევე როგორც საშრობი მოწყობილობა, რომელიც, ესე რომ ვთქვა, მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ თხილმა შეინარჩუნოს თავისი ხარისხი, მოხდეს სწორად გაშრობა და გაშრობის შედეგად არ დაკარგოს, ესე რომ ვთქვა, წონის მნიშვნელოვანი წონა და, ესე რომ ვთქვა, საშრობი მოწყობილობები ასევე მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ თხილს, ესე რომ ვთქვა, სიდამპლე არ შეეპაროს და იყოს, ესე რომ ვთქვა, თხილის კაკალი იყოს კარგი ხარისხის. 2022 წლისგან განსხვავებით 2023 წელს წარმოებლები და ანალიტიკოსები ბევრად უფრო იმედიანად უყურებენ და ვარაუდობენ, რომ წელს მოსავალი ბევრად უფრო ხარისხიანი და მოცულობაშიც ბევრად მეტი იქნება.